Let's go, boy! ზიმა მოგესალმებით მეგობრებო, თქვენ უყურებთ ჯოინერ ლუკასის საავტორო გადაცემას ზიკოსთან, მე მისი წამყვანი ზიკო ვარ, როგორ ხართ? სანამ ბეთლზე გადავალთ, ჰერცი და ლუმენი, თქვენ შეგიძლიათ მიხვიდეთ და ოფიციალური კაირკა შეიძინოთ მხოლოდ და მხოლოდ ჰერცი და ლუმენში, იმიტომ რომ ოფიციალური შემომტანები არიან. ასევე მუსიკალური პერიფერიის მიმართულებით ბევრი რაღაცა აქვთ და მოგეწონებათ ჰერცთან და ლუმენთან. ესე რომ ვთქვათ, თანაკვეთა. ოკეი, არხი გამოიწერეთ აუცილებლად, ეს ვიდეო დაალაიქეთ ამ ვიდეოს თუ ექნება რამდენი 3K ლაიქი და იდება ეგრევე მამაფლექსის სრული ალბომის რეაქტი, რომელიც გადაღებულია და მხოლოდ და მხოლოდ მონტაჟი ჭირდება. შესაბამისად, რავი, თქვენზეა და ხო, წარმატებები Flow-Flows, წარმატებები ძმებს და პრინციპში შეგვიძლია რომ გავეშვათ. წავედით. ბეტლი MC ჩემგან ხელმარჯვნივ. არ მჭირდება ჩემი სახელის გამოცხადება. ოკეი, ოკეი. Yeah. VST ESK VST-ს რეკლამაში ადგილი გამონახა მიშკამყლეობების კეთებაში პადელი კი ნახა ჯერ VST მერე ეს ტრეველი ბანი განსაკუთრებული ყლეა ბესტსელერი ვა ძმა კაცი მყავს ორი გაბრიელი რა გაცინებს ერთი გაგაცივებს მეორე კი გაგაცილებს გრძელი სტაბილო მაგ მოვაღარო ორეგანო შენში კაცობას ვერ ვხედავ ხო და მომექალო აღარ ვიბეწლავებო და დუხზე მოეძრა ილო ბერო შულთა ლიტერა და გულზე მოეშვა ფეხი ვერცად მოიკიდე შეიცვალე გუნდები შენ ხარ PvP-ს თვიური თვეში ერთხელ ბრუნდები სიტყვა დამიხარ ჯერ როდის უნდა მომცევალი კი შენ ხარ სტიქია დაგეგმილი არ იყავი და ახლა ვხვდები ჯიმა რა უნდა ვინ არის ბანი შენი საყვარელი რეპერიც ჩემი ძმაკაცი არის კაქტუსზე იბაზებს ვიცი კვიციონა ვარი რაც გინდა თქვი ეგ თემები ჩემზე აღარ არის კამარი და დესასწორზე დაგიდებ ყლეს მთელი გენგი მოეხმარეთ მარტო ვერ წაიღებს ზევიდან შენი გენგი ქვევიდან ისე მივა შუაში შენ იყავი ორგია გამოგივას და თუ კი ვერ შეძელით ჩემი დაგდება ერთად შენ წარმოგვიდე კი სირად მე სირიუს ბლეკად მოვიტან ჩემ ფლოუ შენთან მოვიტან მოვიტან ჩემ ფლოუ შენთან მოვიდა ვიცი ეს ფლოუ არ გადება ამოდიდან იარები გამოყვა ომიდან next step ცეცხლებს გაგახსენებ წვიმა გიხარია გოგოს მაგით მაინც დაასველებ შემოვედი სფეროში და ფიქს ხდება ბანი გაიგივებული ემინემთან არ დაიჯეროთ ეს ისტორია მან შექმნა მასავით უნდა იყოს შენი ვონრება ვერ ფიქრობ მოსკამ რა მიქარა მარა თავში არეულობა ჰაიპი წავიდა მარა თესლი და ბრუნება მაგ ფლოუ მანქანა ბრუნდება ჯერ მაცადე გახურება ვერ გიშველა პელეს თვალში დაწერილმა ქულებმა რაღაც ყველა ჩვევა ბანი კურდღელს მიგიგავს ორ წუთზე დიდი რაუნდი მარტო PvP-ში გაქვს შენზე მაღლა ვიდექი სულ ზევიდან გიყურებდი ცუკნა ვარ და გავიწყდეს ფინალზე სირას მიყურებდი ისე round round და ვინ არის ბანი ჩემი პირით მითხარი რომ მე წავიღე ფინალი გამოაღვიძოთ ჩემი კრაუდია მძინარი და მომხაცა და ჩემი დექი მე ის ფინალი აგადაგრის რო ახსენებ შენ ლოგი ვარ ბასკერვილო ცხრანის ჭამით გინესის რეკორდებში ვერ შეხვალ შვილო თუ ამას და ერქვა ფინალი ფინალურია ფინიში ფინიშის ხაზთან მიმისჩინა დაბლითვის სადილო რადგან გადის საზონა დაირო და ფრენძონა ჩემთან არ გავა ექს კოვა აქ მე ვარ მეინ პერსონა ფიქრობ მაგ ვინ ბოლას ტყუილად იმატებ წონას ვერაფერს მეტყვის საწყის პატივს არ მივაგებ შეხსოვნას კოა ეს რო დამიყენე კოღომ რაღა ჭამოს არ ვარ სათამაშო და არც სათანადო არ მაბაძე დავდე შემდეგი შედევრი ნიკუშ ვერ გაუძლებ მაგ დროის მანქანა და გაზრდელს მოვლენ სუსტებს ეს პირველი რაუნდია ყველაფერი არ გინახავს მე თუ ფანჩი არ მაქვს მაშინ ეს ფანჩით გამილახავს ჩემი პირით თქვი შემდეგი ბიტი არის ჩემი ტაიფი ნუ გრცხვენია ბავშო აღიარე რომ ჩაიჯვი. როგორც ყოველთვის. ოკეი, ნახე. მოსკა ეხა პირველ რაუნდში, რაც ვნახე, არის აი პრაიმ მოსკა, რასაც უყურებ მე რა. და გამახსენდა თოვლისთან ბეთლი გამახსენდა. ბიჭო, არ ვიცი, ვერ ვიხსენებ ეხა ესეთი კარგად დალაგებული მოსკა, ბოლოს როდის ვნახე რომელ ბეთლში. პირველი რაუნდი მომეწონა მაგრად მოსკასი. ფანჩლაინებიც ძალიან მსუყე დააქვს ძმას და პრინციპში ფლოუ სვიჩები კარგად ქონდა, რეფერენსები საკაიფოდ ქონდა გამოყენებული, რავი. მომეწონა პირველი რაუნდი ძალიან თან მოსკასი. კაი, შემდეგი? ვნახოთ აბა ბანი. პირველი რაუნდი MC ჩემგან ხელმარცხნივ. ია ია ია. Eminem mode. მორალი ან ბედი, მელოდა აქ ხალხი და მაგიტო გამოვედი. ყველამ კარგად იცის მაიკს მე რის გამო ვდებდი. ჭრა დაკერვა PVP-ზე ჩემს გამოა ტრენდი. რა დაწერა მოსკამ ჩემზე რას გამოათრევდი. მოდი გამოვისწრო ბანი რატო გამოხვედი? მომინდა რომ სახით ვაწმენდინო მონოჰოლი ყველა ჭორიკანას დავუშალო მთელი ბოი ბენდი. ძმაკაცობა არ არის ვიღაცას ხელს თუ ჩაკიდებ. რამდენი ჭორიც მომიგონეთ იმდენჯერ ჩაგიდებთ. ზუსტად მახსოვს ნუმერაცია რამდენ ვაბიჯე სახეზე, მაგრამ თქვენ აშკარად სხვა ტიპები ადიდეთ. ვაფშე რატო დაიშალეთ? რა კარგი გენგი იყავით. სპონსორმა ყუთი მოგცათ ალბათ ვერ გაიყავით. გაგიტყვათ ჩემგან ერთმანეთი რო ვერ დაიცავით. ან იქნებ ვინმეს გამო სხვა გოგო ვერ გაიცანით. რო გაიყო გზები არ მინდოდა ამისი თქმა. ბანის ვერ ვაჩერებ არ მინდოდა თავისი თქვა. რატო დაიშალეთ? მოდი გული გადაგვიშალე. იქნებ დიჩი მარგარიტმა შენი სამი სიტყვა. ია bow down მოსკა bow down დაგაჩოქა ერთმა რაუნდმა ფიქრობ რაუნდა ბანი ვინ არის? როცა ჩემპიონი ლაპარაკობს დაიჯვი სეზონობზე მოვიპარე შენი ნაჩუქარი ფინალი. ჯერ სკაიმ დაგაგდო მერე თოვლი დადნა ფინალში გაეწუწა რა ქრინჯობა იკადრა. ჯერ ტიპი ადგა რაღაც ბრონის ჟილეტი დადგა მერე დაიკიდა რეპი პოდკასტებისა და მეც მომიწვია მისვლა ხო იცი შენც რო იციან მათ რომ მე იაზვებოდი. ნაჩუქარი ფინალის გამო ზევიდან მიყურებდი არ იცოდი მეც რო შემხვდებოდი შენ ბოზო. ახლა გირჩევ როგორ უნდა დაიბრუნო დიდება დღეს თუ მომიგებ აგიწევენ თამასას ბოხი ხმითი ბაზრე დრამატურგია და დედან არ ჩვენ მივხედავთ ჟიურიში დავაყენებ თამადას. მე ვარ ანჩელოტი. კაი, ნახე, ჯერჯერობით ძალიან მაგრა მიდის. აი იმენა 50-50-ია, რასაც ხედავ და უსმენ. თუ რამე უფრო ძალიან სიძლიერე არ გააძრო ბანიმ. თამადაზე მაქვს კომენტარი. თამადა ძალიან მაგარი მუსიკოსია და ძალიან მაგარი მუსიკოსები ჟიურიში უნდა იდგნენ აუცილებლად. არა აქვს მნიშვნელობა რეპ კულტურა როგორ იცის და რაღაცა ბეთლ კულტურა როგორ ესმის რა. არის აქ ადამიანები იმისთვის, რომ ბეთლ კულტურის ფარგლებში რაღაცა შეაფასონ, მაგრამ განსხვავებული ყური ყოველთვის საჭიროა ჟიურიში, მით უმეტეს ისეთი კარგი მუსიკოსი, როგორიც არის ლაშა. ჩემი აზრია და ვფიქრობ, რომ სწორი. კაი, გავაგრძელეთ. სამი ვთამაშობ ვარ ულტრა ატაკინგზე არ აქცდება ფანჩები გამოვედი რადგან ბეთლი მომენატრა თორე შენზე თესლი MC რო ვარ მაგას არ ჭირდება მსაჯები პანჩლაინი არ არის დინამიკი და ქარი ვარ შენ თუ ფარი იღავი ამაში ხმალი ვარ ა შენ და ჰარა ხარ ეხა გიცანი ჰა ნიკი მოდი ერთი გაგვიკეთებ ბანი ვა კოათებ აღანა ჩაფხინე დე ეტაკე დემონებს ქრინჯის გავლა დამემართა გამიშვი ჩათვალე ეს ბეთლი მომიგე და ჩემზე თესლი რეპერიც ხარ ოღონდ გეხვეწები ცოტა ხანი დაიჯვი მოსკა 24 კამიჯი პროსტა ჯერ იყო მთავარია ჩემპიონის ვერსი მერე თქვენი ფლოუ იმდენი ბოღმა აღებინე შენგან გავაკეთებ მასკარპონეს რეცეპტები და გამუღამებინო მნიშვნელოვანი ვარ შენ კი ვერ იტან პროსტა მე კი შენივე ბოსთან გეტყვი შენი და დროს კვლავ ხალხი ჩემო სასმენად მოვიდა ყველამ და პოსტა თორე ყველას კიდია PVP სლემიც და მოსკა say what მგონი ცხოვრება ჯოჯოხეთად გიქციე გავხდი ხალხის ჩემპიონი სანამ ჰაიპს მიზდიე მერე სეზონზე გამოვედი ძმაკაცები და გიგდე ბოლოს ავდექი და ჩემი ტრეკიც გაგამიქსიე yeah fuck out of here. კაი იყო. ძალიან კაი იყო. ალბათ არა, უეჭველი. 50-50. რაღაცა განსაკუთრებულად რომელიმემ წაიღო პირველი რაუნდი თქო, აი ეს ჩემი გადმოსახედიდან ვერ ვიტყვი ეგრე. ბოლოს რო უბრალოდ მოსკამ, ალბათ მოსკამ უფრო წაიღო ოდნავ პირველი რაუნდი რა, ეგრე ვფიქრობ. ბოლოს ეს პანჩლაინის გარტყმაც ნუ მარტივია ეხა პროფესიონალები არიან უკვე და ეს პანჩლაინის გარტყმა ნუ არ არის. აი როგორც ადრე იყო იმაში რა, დენს ბეთლებში ხოლმე აი შუათითების ჩვენება რა. ხო და ეგ ნელ-ნელა ჩაკვდა, რომ ანუ არავის აღარ უკვირს და სავარაუდოდ ეს პანჩლაინის გარტყმაც ცოტა ხანში ჩაკვდება, იმიტომ რომ ხო, ნუ პანჩლაინი გაურტყი. კაი, წავედით მოსკას მეორე რაუნდი. გავიმეორებ. PvP-ში დამაბრუნეო, კოას თხოვ და ჯიმა რა გინდოდა ცოდობი ისედაც მქონდა. ყველას ეტენება ვისთანაც კი ბიფი ქონდა, არის მოსიარულე ლუბრიკანტი მიკროფონთან. გირჩევ რომ დატოვო მონოჰოლი შენი ნებით, რადგან გიღიმით არ ნიშნავს რომ ვართ კეთილები. რეპერო კი არაა 12 სანდო ზარო, ხო და გაჯვიპაჭკოით შენ ნაბოზარო. მიდი იყო და ვერა უნდა დავინარი ბანიზე, თუ კი ვერ გაითავისე ეს ბეთლი რატო გარიშკე? ჩაინიშნა ბეთლი, მოხსენი კარიბჭე პანჩები საცავიდან ამოვიღე თავი გავერთე. ტრაკი რო არ უნდა ლოკო გამიგონია, შენ ხარ მახარა და ფლოუ არის ჭყონია. ბიპოლარი რო ხარ ვაცოდინოთ მოსახლეობას, ჯერ გაგვიღიმებს და მერე იტყვის რამე ყლეობას. იმდენი ფლოუ აქვს როგორც უნდა ჭრის და კერავს, ვაჟკაცობაზე მეტი ფლოუ რო ნანი ნონია ნანა ნი ნანი ნონია ტაჰა შალაბანი ალბათ რეფერენსი? მებს და მერე იტყვის რამე ყლეობას. იმდენი ფლოუ აქვს როგორც უნდა ჭრის და კერავს, ვაჟკაცობაზე მეტი ფლოუ რო გაქექტეხავს. ნეტა ვიცოდე ბედინებს შენ რა დაგანათლა, რაც არ უნდა დაერეთლები და არ გამართლა. მიყურებდი ბალი როცა შედეგი დავდე 10 სანტიმეტრი მოიკელი თუ გინდა მგავდე. მე მეგრელი ლანისტერი სისხლი მეტყობა ტახტზე. მე თუ პატარა ვარ გათამაშებ სამეფო კარზე. Gang bang თუ გინდა დავიწყო თავიდან თავისი თავიდან მე ვერ გაითავის. ვიცი ხალხმა ჩვენი ბეთლი ცალკე რა დრო აღიქვა. ქურთი ქართულ ენაზე და ჯამნა ცამზე გაიჯვა. ჩემი მიწისძვრები შეიგრძენი ყველა ბალი და ნატრის ხემა კართან ბალი შენ ხარ ჩემი მარიტა. ორი სიტყვა გარითმა გიო რუსია ლეონიდა შენ ხარ მატილდა. შენმა ვერც ერთმა დაკმა ვერავინ ვერ აბაუნსა. ყველა დარტყმა არის მძიმე რო წერტილი დაუსვა. ხო და ნიშანი არ არის შენი გამოძახილი. სანტა კლაუსის ტანზე ხარ და სად არის მარხილი. როგორც პირველ ბედზე ბარი დღესაც ისე ატირდი. კოლიზეუმი კარგად ვიცი ეგ გზა მაგ გავლილი. წინა ბეთლები კარგად იცი და მე მაგ გზავნილი. გატრიალებ ისე როგორც მეორად იქ არ ვილი. მე დღეს არ ვიქნები კოა რო ავტეხო ხმაური. ისე გაგასაღებ არ მჭირდება აურზაური. უნდა ჩამოვართო ყველაფერი რაც კი აბადია. ცოტა ველურია მაგრამ მაინც მორჯულებადია. ხო და ჩუმად არა ვინ გაგვიგოს. ტრეფიკინგი უნდა მოვუწყო დღეს ჩვენ სამიგოს, მაგრამ ტირის ვერ აჩერებ დამიღბარაცნემლები, როცა ტრაკში გამუკეთე ჩემი მწარე ვერსები, ხო და შეიღებ სული ხო ცისფერო, შენ როგორ უნდა წამიწიო ბიჭო ცისფერო, შენ ცოტა პირფერო, ცოტა მლიქნელო და ასთვის არ იყოს ჯეო რეპის სტრიპერო. სიტყვა დავდე ბედზე ამას რო არ ვეალესები, მოსკამ რასქვა შეასრულა და შეცვალა წესები. არ ერევა დიდების საქმეში უბრალო ბიჭია. მომიყევი როგორ შეგაფასა იაგო ხვიჩია, მაგრამ რატო იაგო ეგვავს შენ რა მოსატანი? ვნახე ლურჯი ავტობუსები შენს კლიპებში, ამის ტანს კი არა სულ სჭირდება სტერილიზაცია. ბევრი არასწორი ფული მოხვდა შენ ჯიბეში. ფოთის მერიამ კი ბალის ჯიბე გაასუქა. ხალხი აჯვამდა და ინსტაგრამი გააუქმა. იცოდე რომ შენთვის მენანება ფურთხიც, როცა ქართველობაში გჯობია ქურთი. ჩემი ძმაკაცები მაკითხავ ერთ ჩემებით, შენ კი შუში შენობას აკითხავ ჩვენებით. ისევ გამიხურე სცენა სანამ შეგდგები. შენ აკეთებ მაღულს ტრაკით მე კი ტექსტებით. მე რამდენე გვამი ჩემ წინ მე კი ვერ ვძღები. უკვე მივირთვი სადილი შენ ხარ დესერტი. არ ელოდი ბიჭო, ეს რა გადატარებაა? ყველა ფანჩლაინი გამოიყენა ძმამ. ყველა ფანჩლაინი გამოიყენა, რაც შეეძლო რომ გამოეყენებინა. ეს ძალიან მწარე რაუნდია. ესება და ცემლი გერევა, შენი დემენტორი გართმა ბედნიერებას. მერვე მილი გაიარე სცენარზე ერთი წერს, არ ვეთანხმები სცენარს, შევეცი happy ends. თუ კი შენ ვერ დადე ვერსი შენი გენგი წერს. ნიკიმ ჭკუა ვერ გასავლა ხო და მე მიწევს. მე თუ რამე გაგიტარე შენ ამან არ გაგახაროს, ისე ვიზამ ხალხს ჟუმანტელმა შენ ძმება დაგაყარონ, ვინც კეიჯის ჩაუდო, ეს იმათ უბამს მხარს. ეხლა მე გეტყვი რომ მართლა გადაახდი მორალს, არც ერთი მორალი ბანი შენ არ გაყენებს ზიანს. მე ვამბობ სიმართლეს, იმიტომ რომ მამაჩემის გაზრდილი ვარ. ეს რაზეც ღადაობ და ვუყურებდი თვალცრემლიას. შევეცი ჰიტლერს, შენ კი შეუერთდი ჰოლოკოსტის სიას. ეს ჩემი ლაინებია ეს, ბიჭო, რე ეს მაძრებ. მზად ვარ! ხო, აი ნახე ბანი რასაც ამბობს, ბევრი რეფერენსი აქვს გამოყენებული მოსკას, ზოგადად ევასება ეხა რეფერენსების გამოყენება, თუ მაგალითად პელეს ფანჩლაინები ევასება და ფლოუს ყურადღებას არ აქცევს, ან რაღაცა მსგავსი და პირიქით არის მაგალითად იანგ მაიკი, ან რამე მსგავსი, ანუ ევასება რეფერენსები და შოუს დადგმა და შოუსთვის აი მე ვატრაკებ, რომ YouTube-ზე შოუმენები არ არიან. და ყოველთვის რაღაცა ხინჯად მაქვს ეგ, რომ YouTube-ს არ ყავს ის კონტენტ კრეატორები, რომლებიც რეალურად უნდა ყავდეს. ანუ შოუმენები უნდა იყვნენ ტიპები და ჩვეულებრივი ტიპები არიან და ამას ვიძახი აქაც რა. მოსკა ძალიან კარგად იყენებს თავის შესაძლებლობას და რეფერენსები არის ერთ-ერთი ძალიან დიდი ძალა იმისთვის, რომ შოუ გახადო შოუდ. კაია, მომეწონა მეორე რაუნდი, ძალიან გადატარება იყო ფანჩლაინების რა. აბა, ეხლა ვნახოთ ბანის მეორე რაუნდი. მე ვიკითხე მზად ვართ? მეორე რაუნდი MC ჩემგან ხელმარცხნივ! ჩართე. Yeah. Yeah, punchline თერაპია უნდა ჩაგიტარო მოსკა დაძაბე გონება გაიხსენე ის მომენტი შენ აქ რომ გადაწყვიტე მოსვლა ალბათ ვერ გაიაზრე რა და გვხდებოდა მეორე აფერისტის ენა კელი ჰეიზენბერგი ვარ პროექტის თუ გინდა არ მოკლა ბოზო თქვი ჩემი სახელი ბანი wow! Yeah 40 გამოვდივარ და მთლიანად წვლიან ფორმატს არ ვთამაშობ ფრენს ბიჭო არ ვუყურებ ნორმას ამიტომაც გადავიხე ყველა მორალს ყველა პრინციპს ყველა მიცის რომ ახლა ჩემი ძლია ვდგე მარტო ვიკისრო თქვენი ბანდა თუ ბანდო ეს გუგა თუ ავთო თუ მეორე ჯერ ისევ ნიკისლავ და რო შეგეხსენო ჩემი სახელი არ მჭირდება კუა მოჰავ კიდა ბრიუს ბაფერი ჩემს ყველა წარმატებაზე შენ პატარავდები ანუ მგონია რომ მონოჰოლში ვერ დამთავრდები ფინალი რომ მოვიგე მაგ ღამეს როგორ გეძინა რო დაგაბულინგეთ ყველა ძალიან ხო არ გეწყინა შენ გული გერე ვარ ეგ მე ნიჭი დამანათლესო და აგერ დრამინა და ვორონცოვზე ბედინა say what არ წკიე ბოზო ფინალი მოვიგი არ წკიე ბოზო ჩემპიონი ვარ და არ წკიე ბოზო შენც მაკაც მოვუგი არ წკიე ბოზო კამარი ჩემი არ წკიე ბოზო თვალებში მიყური არ წკიე ბოზო მთლიანად დაგშალეთ არ წკიე ბოზო მეტი ბოღმა მინდა არ წკიე ბოზო. ია მომიწია დიდი ხანი მოსვლა გამოსულიყავი ბედზე რადგან მევასება პროსტა მონოჰოლში ვდგავარ ყველა გულა მიმაქვს სახლში როცა არის ბიძე მოსკა ან და სანიკიძე კოსტა ვა ია ბოღმის ჩადრევას თუ კიდევ უპირებ პანჩლაინთან არევას მე ვარ ზარბაზანი შენ კი პროსტა საზარბაზნე ხორცი და თან აპირებენ YouTube-ზე დადებას. ია არაფერს განდობ ყველა ძმა კაცი ხარ არა ხარ სანდო მკიდია მე თქვენი ბანდო და ლეიბლი თავზე გადაჯმულებს სულ ხვდები მარტო არასდროს არაფერი არ გამოსდის და თანაც კითხვაც კი არ უჩნდება რატომ ვერსების ამოჭრა კი არა ისეთებს დაგმარტებ ეს ბეთლი ვაფშე არ დადონ ია ეს არის ჩემი დასახლება მე ან უყვები პრინციპს ხან მოგება ხან წაგება ეგ შენთვის არის ძმები თორე მე არ ვეგუები და ეგ არის ჩვენ შორის ყველაზე დიდი განსხვავება. შენ ხარ გიგა კვეტენაძე რთული საკეთებელი მანქანა როცა გეტყვიან გარეპე გარეპე. ძალიან დიდი იმედგაცრუება არის მოსკას თავის ძმასთან ერთად თუ კალათბურთზე რო ატარებენ ვაუ მე კი ვარ უკარება ამ პროექტის ეს ნაშა ვერავინ მეპარება შენაირ ტიპებზე წერა ცოტა კი მეზარება. შენ ხარ ტოტო ულტრა პრო მაქსი თვალები დაგება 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 აზრები იქნებ ისწავლო როგორ უნდა ხუმრობები და მერე სეტაპების აგება. პირველ რიგში ვაზელინი ნუ ხარ ნუ ეტენები ვინც მოგიგო. რემატჩი მაინც ჩარტარდება და უნდა გამიქაჩო. მგონი არასწორად გაიგე გამიქაჩო თვალები დამიქაჩე. ივას უკნიდა რა ყლე სახითაც ვიყურებდი ყოველთვის ეგეთი ბოღმიანი უნდა დარჩე. თუ არა გაქვს პანჩი მაშინ გეგმაბე ვერასდროს ვიქნებით შენ და მე. გამოვედგინათ სიბრალული შენ და მი. ისე ვევასები შენზე ვფიქრობ დღე-ღამე. ია მოსკა არის მონა ჩემი ყველა მონაცემი გააჩნია ჰო და მოსაცემი მომცეს. ტამი არ მჭირდება მოსაწევი პროსტა ხუთი მოსაწვევი მინდა ყველა წევრი რო დაჩმორდეს ია. გადაწვით ყველა ეკრანი 2 მარტი არის ტრანი. დღე როცა კინაღა მოიგო მოსკამ ან უბრალოდ დღე როცა დაბრუნდა ბანი. ვაუ! აი მეორე რაუნდიც, აი ესე რა, 50-50-ზე პროსტა მოსკას ყველგან პანჩლაინი ქონდა. და ბანის ქონდა ის პერფორმანსის ნაწილი, რაც მომეწონა მოსკაში პირველ რაუნდში. არ ვიცი. ბანი თვითონ შოუა არ გააჩნია მორალი. თუ შოუ ხარ გატრიალებ იღბლიანი ბორბალი. შენ თვითონ ახტები სიტყვას და მითხარი მე რა გიყო. არ უთქვამს არ გამოვალო ეგ უბრალოდ სქრიმი იყო. სკაისთან ბედზე მახსენა იმასთან ბედზე მახსენა. ჩემზე ლაინებს არ ხსნება მთელი სეზონი დამზებდა. ადექი წაიღე ტიტული მაგრამ კაცის სახელი აღარ გაქვს. რუსია შენი ბრალია რომ ერთ-ერთი კამარი აი ამ ყლეობას აქვს. გახსოვთ ეს რო ფლექსის ხოდი მქონდა. ნახუი ბიჭო ბედზე მოსკა მოვლდა. და სულ ლოკა ორი თვის წინ ბიფი მქონდა. 2 მარტი მონოჰოლში მძიმედ მოხვდა. ისეთი ამად რძენია რომ ყველა სურს ამის ცემა. უყვარს ბიფი რეპერებთან ბოლოს ტრაკის მიცემა. რეფერენსებით მოგიგებ ჩემთვის დასალევი ხარ. მაგარი დასაჯმელი ხარ მაგრამ რა საყვარელი ხარ. სულ ჩემით ვაღწევდი თავს თუ პრიკუპში ჩამკეტეს. შენ როცა შეგაშინეს მგლებმა ურეკავდი პანტერებს. ია ყველა მომიხსენიებდა ცუდად გამოიყენეს მომენტი რომ ვიყავი ჩუმად. ეშმაკის გამოღვიძება სურდა დიდი ხანი ფლოუები ჯოჯოხეთში ხურდა. დაუკითხავად შევაღე სამოთხის კარები ყველას ეგონა და ვეცი და აღედგინე ძალები ჩემი ფლოუ აზრაელის და მაგრიე ფასადები ამოვგიგე მარაგები და განახე შედეგები. არწივი ვიტყვი რომ ნახო ვინ რა კაცია. ბანი შენი ტოლი ვარ მაგრამ შენთვის მე ვარძია. ბოდიდან ჯობს ოღონდ შენგან არა მოსკას ძალები რო ვერ გათვალა. თავს იმართლებს რო გადაიღალა საფლავი თვითონვე გაითხარა. იმის მაგივრად რომ ბიჭო ცოტა კაცობა გესწავლა. დგახარ სირივით იძახი ქუჩა არ ვიცი და რა ვქნა. დამოკიდებულება გაქვს ცუდი დავიწყოთ თავიდან როგორ წუხდი. ბრალია თავისი თავიდან ბუდი. ჩასრულ საგდიო დასუნი თურმე რეკავ და სენაკი მოსკა მიშველეო ერთხელ ჩემი დისი საშალო და ბანიმ არ ვიზამო მე ჯერ ნაფოსარო ბავშვო ვისი ღირსი არ ხარ მოკითხვის ფემინურო ქალო აზაზელი ტრეკებს მოგიწვრის ბანი ჩვენში რო ვთქვათ რა მოსატანია გინება მაგრამ ყლეს რო დაგიძახებ ვიცი არ გეწყინება ვიცი ეს თემა ათასჯერ გადახარ შე უკვე ტვინში მაგრამ რა ვქნა უნდა ვთქვა კიდევ ტაჰასი კიდევ პირში შიშით მიყურებდი როგორ არ დაგიწყო კაიფი ბლოკთან ახლოს კი არ მოჯვი ვიცი შიშით ჩაიჯვი სულ ჩემი ღწება დარჩება ეგ პირველი სამოსელი ველოდები სრულ ვერსიას მე მოგიწყე გამოცდები მე შენ თავიდან მახსოვხარ ფოთი და რო ჩამოხვედი განა ცუდი ბავშვი იყავი უბრალოდ გამოყლებდი ჩემს უკან დგანან ძმები არც ერთი არის შენი ფანი ხო და ყველა ერთ ხმად გეტყვით იდი ნახუი ბანი. ახ, ბიჭო, ესეც ძალიან ცხარე რაუნდი იყო. კაი, ბანი ვნახოთ. კაროჩე, აი ვერ გადავიწონე ვერც ერთისკენ იმენ. იო. კარგი ბეთლი იყო ალბათ რადგან მოყვა მიწისძვრა. ბავშვებს ვანახოთ ამ პროექტში არ არის სისხლის ზღვრა. მოსკა ჩემი ძმაა ხალხო ფანჩებს არ უნდა ჩეკი. მოდი მე იქანე დამაყენე შენ აქ დადექი. ადგილი ვცვალო ჩვენ კომფორტის ზონაში მამყოფე. ბეთლი არა ბრძოლა მარტყოფის არ დამეწუწება მაკოფე. სულ ერთად იკავით მარტო მე აიწონა მე გადავწონე. მოსკა დებილია მარტო ზის ვუნდერკინდი როგორც ამბობენ. რა დავაკელი ბიტზე კვლავ დამანგრეველი. ვარ ბაქი და მაკაველი მაგრატლი თუ გადაჭერი იკივლე და ვარ კარტელი თან ახალი თან ვარ ძველი თან შემტევი თან ვარ მცველი მეინსტრიმი თან ანდერი ეს რაუნდი დამქანცველი მანამ დანა მამიწა და აჭარბებს მოლოდინებს სანამ ბანი თესლად რეპავს მოსკა პროსტა ხროტინებს. ნუ ღმუი ხარ ბიჭო კავეჩივით გვიყურებს ხალხი მეგრელების ჩემპიონთან და ისევ კრახი გაქვს დეჟავიუ და ცოტა მერიდე მონო ჰოლში არასდროს იქნება შენი დღე. I'm bringing sexy back ჯობდა ძველი ვერსი ვარ მოსკა თუ ხუცესი ღვთისკაცია ნექვთი მე. ხარ ფრისტაილის მასალა პროსტა არ მიღინხარ წერად. შენ რომ მე მომიგებ მგონი მარტო სენაკში ჯერად. შენ ხარ მათი რობოტი და რასაც ეტყვიან ყლაბავს. მგონი მაგიტო ფიქრობს დღემდე რომ მოუგო ტაჰას. ია ვატრიალე ყველა ლეიბლი და ვერდი ბოლო ვერსი არის ჩემში. Baby goat-ი აღარ ვარ შემომერია მე ჭაღარა წვერში. არ გირჩევ გადამემტერო აქ დიდი აზრებია პატარა ვერში. ყლეზე მკიდია დღეს მოგება მოსკა და არც ის კაი ამბებში თუ გავატან. მოსკას აიფს თუ კი გავატან. ორი დღე და უკან დავიბრუნებ ერთი პატლეცი რო თავში დავარტყა. რეიტინგი თუ კი დავარდა ანუ ბანი ცოტა ავადა. რა გახუარ ვიბაზროთ ხო რო დავკერო ჟიური და ათა ბაბადან. ია არ გამოვრიცხავ თან არ მგონია ბეთლი წავაგო. ხომ არ ჯობია ვერსი ვწერო და წესი ავაგო. ჩემი მტკივნეული რაუნდები ხატავს დიდ სურათს. მოსკა ყლეზე მთავარია არ ეწყინოს გიგუნას. მაიკის საპირწონე არტისტებს თუ იპოვით. მომითრიე და მოსკასთან ერთად დავაყლიფონებ. მკვდარი რეპერების სიას კიდევ ერთს თუ შევმატებ. ანუ მონოჰოლი კიდევ ერთხელ გავადით გორე. არ გდისავ, არც კითხავ ისე სრისავ. შენ მართლა არ ხარ კრისა, მე ჰაიპი არაფრისგან. დღეს მოსკა in my prison ვარ კარცერი პითებს მიზანს. არ ვაშორებ ერთი ვერსი და ყველა მოჭამს მისას და გაგმიქსავს მონალიზა. რაუნდ. კაროჩე, მარტივად რო ვთქვათ ეხა, ან შედეგი ვიცი, რაც მოხდა რეალურად რა. ჩემი შეფასება იქნება ესეთი, რომ ზოგადად შეფასება არ მიყვარს, მაგრამ ამაზე თანაბარი ბეთლი დალინკეთ. მაშინ ვისი იყო ამაზე თანაბარი ბეთლი რა? სკაის და მოსკას თუ დალინკავთ პირველს, არა, იქ მოსკამ კი არა, სკაიმ მოიგო ჩემი აზრით. არ ვიცი, ესეთ თანაბარი ბეთლი მე ძალიან დიდი ხანია არ მინახია. ვნახე მოსკას პრაიმი და ვნახე ბანი, რომელსაც აკლია თავის პრაიმამდე აკლია რაღაცა რა. როგორც ბეთლი კაი იყო, მომეწონა. და რავი, წინ მთელი სეზონი გველოდება, ამისთვის გამოიწერეთ არხი, დალაიქეთ ვიდეო. ჰერცი და ლუმენი, თუ მუსიკალური პერიფერია გჭირდებათ და ხარისხიანი და კაირკას ოფიციალური შემომტანები არიან, რაც მთავარია. და PC Builders-ი საუკეთესო კომპისთვის. თქვენ უყურებდით Joiner Lucas-ის საავტორო გადაცემას ზიკოსთან, მე მის წამყვანი ზიკო ვარ, მომავალ შეხვედრამდე. გენ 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 გენ. Let's go, boy!